საერთაშორისო ურთიერთობების კურსის სტუდენტი მეწარმოებს თემას ნატოს როლი მიგრანტების კრიზისში. მოგეთქვით სტრუქტურას, თავდაპირველად განმარტებაში შესავალს, მეთოდოლოგიას, ისტორიულ მხილვას, შემდეგ ნატოს მისიას, ნატოს მისიის სხვაში როგორც ნატოს როლი კრიზისის მიგრანტების კრიზისის დარეგულირების საკითხში, შემდეგ შეფასებები აღნიშნული მისიის ირგვლივ, ნატო-ევროკავშირის თანამშრომლობა როგორც აღნიშნული მისიის ნაწილი და ასევე როგორც მასშტაბის ძირითადი ასპექტი. და დასვენა ბიბლიოგრაფიის შემდეგ თავაზე როლს. სირიაში არსებული კონფლიქტური მდგომარეობა რაც გამოიწვია საშუალებების ძალადობრივ რეჟიმსა და მის ემოციონალური ძალების შორის სიტუაციის კიდევ გამწვავება მან 2011 წლიდან უკვე და შემდეგ ჩამოყალიბდა როგორც მიამბოხეთა მოძრაობა და უკვე შეიქმნა ერთადერთი სირიის თავისუფალი არმია, მას შეუერთდა როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეები, ასევე სამხედრო ნაწილები, სეკულარული თუ ისლამური სხვა ჯგუფების წარმომადგენლები და ასე შემდეგ, რამაც უკვე 2015 წელს გამოიწვია უმართავისუფლესი არათვალ სირიაში, არადა მდებარე ტერიტორიაზე და გასაკუთრებით ეს გადაწყვეტა ევროპის ტერიტორიაზე მიგრანტების კრიზისი, რამაც გავლენა თქო ასახავდა მიგრანტების კრიზისში. აღსანიშნავია ის, რომ 2013 წელს 100,000 სირიელი შეიძლება აღნიშნულ კონფლიქტს და 2015 უკვე იყო მიგრანტთა უმართავმა ნაკადმა განსაკუთრებით ევროპისაკენ სხვა და შექმნა ევროპის საქართველოში სწორედ მოსახლეობის ამ კუთხით ძალიან დიდი გამოწვევა. გადაადგილებას თან ახლდა მომავალი პრობლემა, ეს იყო ორგანიზებული დამუშავება, ეს გახდა ტრაფიკინგი, ეს გახდა კონტრაბანდისტული და ჯგუფების უმეტად წინწამოწევა და მათი კავშირების უმეტად გაღვივება და სწორედ ამ კუთხით ჩაერთონეთოს ნატო ამ მისიაში და შემოგთავაზებთ, რაც შეეხება მეთოდოლოგიას, ამ ყოველივეს შესაძლებლობას ჩანს, რომ ეს საკითხი ძალიან აქტუალურია მიგრანტების კრიზისის ზოგადად დასახელოს აქტუალობას, მიუხედავად იმისა, რომ 2015 წლისა და 2016 წლის დასაწყისში ეს მიგრანტებმა დასაწყისის შემდეგ მეტად შემცირდა თითქოს კრიზისი და მიგრანტთა ოდენობა. კვლევის ობიექტი და კვლევის მიზანის ნათელია უფრო შემდეგ გადავასაკვირ კითხვაზე, რომელიც გამოგვეთავს ნაშრომის ძირითად ნაწილებს, ეს არის რა გახლავთ მიგრანტების კრიზისის პოლიტიკური საფუძვლები და ისტორიული საფუძვლები, რომელიც გამოიწვია ზოგადად მიგრანტების კრიზისის, შემდეგ ეს არის ნატოს როლი კრიზისის დარეგულირებისა და ზოგადად კრიზისის მართვის საკითხში და რა შეფასებები არსებობს მის ირგვლივ და მესამე ნაწილი ეს არის ნატო-ევროკავშირის თანამშრომლობა, როგორც ახალი ერა, ასე ვთქვათ, მათი კოოპერირების ისტორიაში, ასე ვთქვათ, კრიზისის ფონზე. და როგორც ვიკითხარით, ნაშრომი შედგება სამი ნაწილისგან. მოკლედ ვიყოს ისტორიული მოხელვას თუ აღნიშნულ პროცესს დამოუკიდებით ძალიან კარგად შევასრულოთ სირიაში არსებული ამ სამოქალაქო ომის სტრუქტურა, პირველად განხილული როგორც სამოქალაქო ომი, ახლა სირიის მთავრობასა და მომხდარ ძალებს შორის, ასევე სახელმწიფო პრობლემის მათ უკან განან, ასე ვთქვათ, შემდეგ როგორც სეკულარული ომი, შიიტებს და სუნიტებს შორის და როგორც მარიონეტული ომი, რომელიც პირველ უსვამს ხავს იმას, რომ უშუალოდ პირდაპირისპირებული მხარეებს შორის დგას ის სახელმწიფოები, რომლებსაც აქვს ეს მნიშვნელოვანი პოლიტიკური სხვა სახის ინტერესები. რაც მთავარია ამ პოლიტიკური ვაკუუმის პერიოდში განსაკუთრებით გაძლიერდა 2013 წლიდან მოყოლებული სამბური სახელმწიფო და მისი გავლენა სირიის ტერიტორიაზე და არაფლოთ სირიის ტერიტორიაზე ეს ცნობილია და ამანაც გამოიწვია ასე ვთქვათ ემსრებული მედიატორის როლის თამაში იმისა, რომ კიდევ უფრო მეტი მიგრანტი წარმოვიდა სირიის ტერიტორიიდან. აღსანიშნავია ის, რომ სწორედ ამ პოლიტიკური კრიზისის ფონზე 6.6 მილიონი ადამიანი იქნა ქვეყნის შიგნით ადმინისტრაციული ყოველდღიურად მილიონზე მეტი ადამიანმა დატოვა ქვეყანა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ გაქცეოდა პოლიტიკურ-ეკონომიკურ თუ სხვა სახის კრიზისებს. უმეტესობა ასე ვთქვათ დასახლდა ასე ვთქვათ მიმდებარე მეზობელ სახელმწიფოებში, არის თურქეთი, ერაყი, ლიბანი, ეს არის იორდანია თუ სხვა მრავალი დანარჩენები წამოვიდა ევროპის ტერიტორიაზე, ესე თურქეთის საბერძნეთის ტერიტორიის გავლენა და შექმნეს მნიშვნელოვანი კერები ევროპის ტერიტორიაზე. ასეთანაც ეს ორი ძირითადი იყო, რომელიც უფრო მეც გეუბნება, ვიდრე მე შემიძლია ვიქნა ამ პრეზენტაციის დროს. პირველი ეს არის ორი მიმართულებით მიმდინარეობდა მიგრანტების სხვა ევროპაში, პირველი სამხრეთ აფრიკიდან სიცილიის და შემდეგ იტალიის ტერიტორია და ეს არის მცირე ანატოლიის სამხრეთი კუპროსის ტერიტორია, შემდეგ ეგეოსის ზღვა და სულთან ეგეოსის ზღვაში მოხდა შემდეგ ნატოს მისიის ფარგლებში გემების განთავსება და ზოგადად მისი მისიის განხორციელება. რაც შეეხება მეორე რუკას მოკლედ ვიტყვი, შემოვიდა მიგრანტები თავისუფლად ევროპაში, შესაძლებლობა ისინი და ისინი სხვადასხვა სახელმწიფოებში განავითარდნენ. პირველი ეს არის, რომ ძირითადი კერა შეიქმნა საბერძნეთში, შემდეგ ისინი საბერძნეთსა და დასავლეთ ბალკანეთის სახელმწიფოებთან გავრცელდნენ უფრო ჩრდილოეთით და შექმნეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი კერა გერმანიის შემდეგ უნგრეთში, დაახლოებით 500,000-მდე არის გერმანიაში, მიგრანტების ოდენობა ასევე თითქმის ამდენივე არის როგორც ეს შეხედათ უნგრეთში, ეს არის ძირითადად მეორე რუკა, რომელიც
ის მონაცემები თუ ახალია, აქ მოცემულია ეს მონაცემები ყოველ 100,000 მოსახლეზე შემოსული მიგრანტთა რაოდენობა პროცენტული მაჩვენებელი ნახავთ, რომ სერბეთი, უნგრეთი, გერმანია, ავსტრია შესაძლებლად შეუერთდა და შვედეთი გასაკუთრებულად გამოირჩევიან მიგრანტების ოდენობით. აღსანიშნავია სამაღლეში, რომ გადაადგილების პროცესში მნიშვნელოვანი პრობლემები წარმოიქმნა და ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა. ასე ვთქვათ, შეეწირა გადაადგილების პროცესს 1700-მდე გაიზარდა ეს ფენობენი 2015 წლის ბოლოს. თვითონ 2015 წელს ნახავთ რუკაზე, რომ დასტაბილურდა ეს მდგომარეობა. აღსანიშნავია, რომ ნატოს მისია ზოგადად თებერვლიდან დაიწყო და ნატოს საზღვარგარეთ მეორე ჯგუფი განთავსდა ეგეოსის ზღვაში, არ მხოლოდ ეგეოსის ზღვაში, არამედ პროცესის მიმდებარე ტერიტორიებზე და ძირითადი მიზეზები ეს გახლდათ ჩაძირებულ გადაჭრილი გემების უკან დაბრუნება თურქეთის ტერიტორიაზე, ასევე ევროკავშირის საზღვაო სააგენტოსთან თანამშრომლობა, ასევე საზღვაო ძალებთან თანამშრომლობა და ასე ვთქვათ, მისი სათვალთვალო სამეთვალყურეო და სადაზვერვო მექანიზმის განვითარება, იმის რომ იყო აი ამ ორგანიზებული თანამშრომლობის აღმოფხვრა. მისის გაუმჯობესების მიზეზი მოკლედ ვიტყვი, რომ ხელშეკრულება დაიდო გერმანია თურქეთს შორის რომლის პირობებს დერბლინი მის ხელს შეუწყობდა ნატოს მისიას ეგეოსის ზღვაში, იმიტომ რომ ეს პუნქტი აუცილებელი იყო, იმიტომ რომ თავად რუსეთის შეფასებაში ნახავთ ამ მომენტს, რომ მისია შეიძლება შეაფერხოს იმან, რომ თურქეთი ეწინააღმდეგება ასეთქო ნატოს სახელმწიფოების განმაგებას საზღვარგარეთ მონაწილეობას თურქეთში, იმიტომ რომ ეს ასეთქო არგოს დედიდავად სახელმწიფოს მონაწილეობის კონვენციის ძირითად პუნქტებზე ასე შეიძლება და აფროს 2003 წლის ბოსნიის კონფერენციის შედეგად რესპუბლიკა იმას, რომ თურქეთის პოზიცია არ დებოდა ბოსნიის გადანელიზე მიმდებარე ტერიტორიებზე და არ ქონდა სხვა საერთაშორისო ფაქტორს აქ სამხედრო ძალების განლაგების პირობა. თუმცა შეფასებაში ვიტყვი იმას, რომ ნაწილი სხვადასხვა მეცნიერებს ამის გამო აკრიტიკებს ნატოს მისიას და ფიქრობს, რომ ეფექტურიამდე არ იქნება, თუმცა ასე ვთქვათ, თურქეთი მაინც ამბობს და აცხადებს იმას, რომ ის მაინც დაახლოებს და გაანავითარებს სამეთვალყურეო მექანიზმებს იმისთვის, რომ ეფექტურობა დაეფო შემოეტოს ნატოს მისიას. და რაც შეეხება დადებით, ბევრი ამბობს იმას, რომ კიდევ 2016 წელს 13,000 მიგრანტი შევიდა თავისუფლად ამშვიდობიან საბჭოთა ტერიტორიაზე, აღნიშნულ მისიას უმადნიან და ასევე იმას, რომ ფრონტექსი, რომელიც არის ევროკავშირის სასაზღვრო სააგენტო, მან ვერ მოახდინა პრევენციას 1,800 ადამიანის გადაერჩინა 2015 წელს და ბევრი მიიჩნევს, რომ ასევე ამერიკის და თურქეთის როლი, რომლებიც არ არიან ევროკავშირის წევრი, მაგრამ არიან ნატოს წევრი სახელმწიფოები, მათი როლი და მათი კონტრიბუცია იქნება მნიშვნელოვანი ნატოს მისიის ფარგლებში. ეს რუკა კარგად აჩვენებს იმას, თუ შეფასებები რასეკვდება ზოგადად, თუ ნაკლებად 2015 წელში უფრო მეტი იყო ასე ვთქვათ, დაახლოებული ადამიანების რიცხვი ხმელთაშუა ზღვაში არის გამოყოფილი ეგეოსის ზღვა ზუსტად. შეიძლება ეგეოსის ზღვაში კარგი შექმნის შედეგი იყოს, იმიტომ რომ ზოგადად ფასიტებს ნახულობდი ძირითადად ჩრდილოეთ აფრიკა, იტალიის მიმართულებით დაიწყო 3,000-მდე და მეტი ადამიანი და ეგეოსის ზღვაში უფრო სტაბილური ხუთშაბლიანი მდგომარეობა და ახლა 400-მდე არის ეს ადამიანი და ახლა ვხედავთ არის კრიტიკული თვეები, სადაც უფრო მეტი იღუპებოდა, მაგრამ 2016 წელს მოხდა შენელ და დაახლოებით ოდენობა, რასაც მოკლედ უკვე ნატო-ევროკავშირის თანამშრომლობას მისის ფარგლებში და ზოგადად ვარშავის სამიტის გაშენება ნატო-ევროკავშირის თანამშრომლობა არ მხოლოდ კრიზისის მართვის საკითხში, არამედ ზოგადად გლობალური საფრთხების გამოწვევის წინააღმდეგაც კი მნიშვნელოვანი ზოგადად ყოველთვის მნიშვნელოვანი მათი თანამშრომლობა და დაიწყო ორი ხელშეკრულება, ეს იყო შეერთების ხელშეკრულება ნატო-ფრონტექსის შორის, შემდეგ ნატოს ხელშეკრულება თავად ნატო-ევროკავშირის საერთო დეკლარაცია, რომელიც ხაზს უსვამდა იმას, რომ მოხდეს საერთო კონტრიბუციით ინფორმაციის გაცვლის ხელშეწყობა, მონიტორინგის პროგრამის აყვანა და ასე შემდეგ. და სხვა სახით შეიძლება ვთქვა, რომ შემიძლია დაუყოვნო მიგრანტთა რაოდენობა, ასე ვთქვათ, ამ მიგრანტებისთვის მშვიდობიანად გარკვეული მიმართულებების მიცემა თუ ზოგადად სიტუაციის დარეგულირება თუნდაც ეგეოსის ზღვაში შეიძლება ასე ვთქვათ, იმიშნეთ, რომ ეს იყოს ნატოს მისიის ძირითადი ასე ვთქვათ კონტრიბუცია, მაგრამ იქნება გამომდინარე, რომ ნატო-ს არ ჩართულიყო ამ მისიის შეფასება კრიზისის მართვის საკითხში, შეიძლება თუ გართულებული იყო ეს პრობლემა და ეს თანამშრომლობა ნატოს შეფასება ევროკავშირის შეფასებას გაძლიერდა თავის მხრივ შეფასება
იმ საფუძველს ქმნის, რომ ეს პრობლემა შეიძლება უკრედოში თუ არა მიგრანტების პერიოდში მაინც დარეგულირდეს. ბევრი მესტერი ამბობს იმას, რომ სწორედ ეს თანამშრომლობა და კოოპერირება არის სამომავლო იმედი არამედ მიგრანტთა კრიზისის მართვის საკითხში, არამედ ზოგადად საქართველოს გამოწვევის წინააღმდეგ და არამთავარია თავად კერა, რომელიც აღნიშნა რომ ისტორიული მიმართულებაში რომ სირიაში არის ეს პოლიტიკური დაზაგუნების კერა, შესაძლოა თავისთავად იქ სწორედ სისტემატიზება იქნება ძირითადი განმაპირობებელი ფაქტორი იმისა, რომ ზოგადად არ მქონდა ევროპის სამხედრო შესაძლებლობა დარეგულირდეს მიგრანტების კრიზისი. ბიბლიოგრაფია